ამის გარდა იგი თურმე აპირებს ოჯახი ჩილოს იმის თავაზე რომ მე მის მამას როცა ის ბატონი მუშაობდა უზენეს სასამართლოს წევრად ვაბრალებდი ადამიანების დახვრეტას. ღმერთი ჯული ადამიანი შეიძლება ხა ყველაფერი დააბრალო და ისეთი უზნაო როგორ უნდა იყოს რომ სიკვდილი და ვიღაცის დახვრეტა დააბრალო. აგერ მაქვს სია და ეხლა მე წაგიკითხავთ ვინ დახვრიდა ბატონმა ავთო წულუკიანმა უზენეს სასამართლოს წევრად მუშაობის დროს დახვრეტილების სიას გიკითხავთ. ბადრი ვახტანგიძე მაწონაძე. კიკუშა ჯვებეძე გრიგოლავა. სულიკო ყარამანიძე ცეცხლაძე. რომული ლეონიდიძე გოგისვანიძე. მამუკა ზაურიძე ჭიკაიძე. მარხას შოთაძე მინდაძე. ალადინ მაიოლოღლი ნამაზოვი. გულივერ ორდენიძე ზარანდია. ზვიად იოსებიძე ბეროშვილი. მიხეილ ნესტორიძე ჩერქეზია. ზურაბ სურენიძე მარქარიანი. ბესარიონ ზურაბიძე ქართველიშვილი. ირაკლი გივიძე კერესელიძე. ბაგრატ როსტომიძე კერესელიძე. ამზო ირაკლიძე მიმინოშვილი. გიორგი ვახტანგიძე ასლამიძე. გელა ვიქტორიძე გოჩიაშვილი. ზაურ ალექსანდრეძე ქართველიშვილი. კუკური აკაკიძე ჭყოიძე. სააკ ვილენიძე შირაჩიანი. სულ 20 კაცი ყავს დახვრეტილი. და ამის შემდეგ მათ ნამუცი ყოფნით გამოვიდნენ და საკუთარი პატივისა და ღირსების დაცვაზე სასამართლოს მიმართვენ, რომელიც ღირსებას და პატივს არ გააჩნიათ. და უკვე გასაგებია 800 ოჯახში გაზრდილი ადამიანი, რატომ არის უაგრესად ბოროტი, დაკომპლექსებული და არასრულფასოვანი. და შევდივარ მე მის მდგომარეობაში. მე ბედნიერია იმითაც, რომ პროკურატურაში შევი მუშაობის პერიოდში ჩემი გამოძიებული საქმეებიდან არცერთი კაცი არ დახვრეტილა. ყველას გადავეფარე და გადავარჩი. და ამიტომ ძინავს მშვიდად და ამიტომ უყურებ თამამმა და ამაღალ საზოგადოებას. აი ეს არის ჩემსა და ქაბატონ წულუკიანსა და მის ოჯახს შორის განსხვავება. უნდა ვიცოდეთ, ვის უჩივით, სად უჩივით და რაზე უჩივით. და ამის შემდეგ იწყება მინისტრობას, პოლიტიკოსობას, მოქალაქეობას და ადამიანობას.